გამარჯობა ეთერშია ბიზნესი რუსთავი ორზე მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი გრიგა ვარ გაძვირდება თუ არა და ან გაიაბდება ან შესაძლოა უცვლელი დარჩეს ეს ხები რომელიც რეფინანსირების განაკვეთზეა მიბმული თუმცა ვარაუდების შემდეგ გადაწყვეტილება მნიშვნელოვანი რომელსაც დღეს გავიგებთ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი 12 საათზე იკრიბება ეს წელს პირველი შეხვედრა ამ ბოლოს ხდომაზე რომელიც 20 დეკემბერს გამართა კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთი 9.5%-ული პუნქტით 9.5%-ამდე შეამცირა Როგორ მიმდინარეობს ზამთრის სეზონი, რა ხდება დამსვენებლებს ადგილზე, როგორ ახდენს საქართველოს გლობალურად ზამთრის კურორტების რუკაზე პოზიციონირებას და რა პოტენციალი აქვს ჩვენს ქვეყანას, ამ კითხვებზე პასუხებს მოვისმენთ ნატალი დუმოშისგან. Zamtris საკურორტო სეზონი აქტიურ ფაზაშია დამსვენებლებს საქართველოს 4-ვე სამთო-სათხილამურო კურორტი გუდაური, ბაკურიანი, გოდერძი და მესტია მასპინძლობს კურორტების სეზონს განახლებული ინფრასტრუქტურით შეხვდა მაგალითად გუდაურში ორი ახალი თანამედროვე საბაგირო კომპლექსი ამოქმედდა როგორც მთის ტრასების სააგენტოში ამბობენ საქართველოს ზამთრის კურორტებს შორის უკვე ერთ-ერთი საუკეთესოა იზრდება მისი პოტენციალი დამატებით კიდევ შეემატება ახალი საბაგიროები ტრასები და აქტიურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული სამუშაოები. Ეს ქვეყანას აძლევს საშუალებას მოიზიდოს უფრო მეტი ტურისტი და უმასპინძლოს საერთაშორისო ღონისძიებებსა და ჩემპიონატებს, რაც პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ეკონომიკის ზრდასთან. Აღსანიშნავია ისიც, რომ 2023 წელს 300 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა ახალი საერთაშორისო სტანდარტების მქონე საბაგირო კომპლექსებზე, სასრიალო ტრასებსა და ხელოვნური გათვლიანების სისტემაზე. Უნდა ითქვას ისიც, რომ 24 წლის საერთაშორისო ჩემპიონატების კალენდარი საკმაოდ დატვირთულია. Პირველ ჩემპიონატს მოგულსის დისციპლინაში ბაკურიანმა უმასპინძლა. თებერვლის პირველ კვირაში კი გუდაურში სნოუბორდ კროსის შეჯიბრი გაიმართება. Ამის შემდეგ ზამთრის ღონისძიებები ისევ ბაკურიანში გადაინაცვლებს, სადაც სპორტსმენები სკი კროსის კატეგორიაში ასპარეზებენ. Ღონისძიების წარმატებით მასპინძლობამ ჩვენ ქვეყანას მოუტანა ძალიან ბევრი რამ, მათ შორის გამოუკვეთავდი იმას, რომ გაიზარდა ჩვენი ქვეყნის ცნობადობა, როგორც ღირსეული სამთო-სათხილამურო მიმართულება და ამავდროულად მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ მიმდინარე წელს ყოფილიყავით მზად იმისთვის, რომ დამატებით კიდევ გვემასპინძლა მნიშვნელოვანი მსოფლიო თასებისთვის ბაკურიანსა და გუდაურის სამთო-სათხილამურო კურორტზე, ისევე როგორც მესტიაში ფრირაიდის ჩემპიონატისთვის. Ვიზოთა რაოდენობა საკმაოდ მაღალი არის კურორტებზე. Ჩვენ ნალექმა შესაძლებლობა მოგცა 2023 წლის დეკემბრის შუარიცხვებში გაგვეხსნა. Უკვე ოფიციალურად 20 დეკემბრიდან იყო გახსნილი კურორტი. Დინამიკა საკმაოდ წინა წლებთან შედარებით მზარდი არის. Ორი ახალი საბაგირო კომპლექსი დაემატა გუდაურს. Შესაბამისად არეალმა მოგცა საშუალება, რომ 6 კილომეტრიანი ტრასები დამატებულიყო. Ასევე რეაბილიტაცია გაუკეთა არსებულ ტრასებს. Ჩვენ მემზადებით მსოფლიო ტრასებისთვის, რომლის ტრასების რეაბილიტაციაც მოხდა და ახალი ტრასების ფორმირება, საკმაოდ დატვირთული კალენდარი გვაქვს 2023-24 წელს. Დაგეგმილი ღონისძიებებიდან გამომდინარე ზამთრის კურორტებზე გაზრდილია ვიზიტორების რაოდენობაც ბოლო პერიოდში სოციალურ ქსელებში აქტიურად განიხილება ფასებისა და მომსახურების საკითხიც. Ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ კერძო სექტორს ვესაუბრეთ, როგორც ისინი აღნიშნავენ, ფასები წინა წელთან შედარებით მომატებულია, რაც ვიზიტორთა სიმრავლით არის განპირობებული. Წელს საგრძნობლად გაზრდილი არის ნაკადი, და რაც ყველაზე კარგი არის, ევროპიდან არის ძალიან დიდი ნაკადის და ვიზიტორების ფასების ცვლილებები მოთხოვნიდან გამომდინარე იცვლება. Ასე ვთქვათ, სადაც არის აქტიური, ძალიან დატვირთული პერიოდი, რა თქმა უნდა, რაც უფრო ცოტა რჩება ნომერი გასაქირავებელი, ფასები იზრდება შესაბამისად, ხოლო პერიოდები, როდესაც არ არის მოთხოვნა, ფასები სტანდარტულ სკალაზე არის, ყოველწლიურად ვცდილობთ, რომ კურორტი მიმზიდველი იყოს მომხმარებლისთვის და არ იყოს ისეთი შეგრძნება, რომ აი ერთხელ ჩამოვედ და მეორედ აღარ დავბრუნდები. პირიქით, ჩვენი ინტერესი ის არის, რომ მომხმარებლები მოვიზიდოთ. ჩასატარებელი მსოფლიო თასის ეტაპების ფარგლებში გუდაურსა და ბაკურიანს საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის მაღალი რანგის დელეგატები სტუმრობენ. ღონისძიებებს კი აქტიურად აშუქებენ საერთაშორისო მედიის წარმომადგენლებიც, რაც საქართველოს ზამთრის კურორტების შესახებ ცნობადობის გასაზრდელად ძალიან მნიშვნელოვანია.
Madlobă, Natali, zamtris kurortebis potențiali șesahab, informația măgătoda Natali Tugușma. Regiunepșim, tchovrebi uprosi taubis, adamienebistuis, Libertis, inițiativit, compania Teleclinica, mai doctan ertat, ceik, mledat armatebit, mimdinareus, proiecti romlis, mizania, mobiluri, magal, tehnologiuri, clinica, vizdahmarebit, ceamtelobaze, helmisat, domobis, rdam, gansakutrebit, matuis, vizkalakizgan, moșorebul, soplepsa, dar raionepșit, tchovrops. Odhasam de soplepsi, piroladis, amedicinoclevebit, ucoi hutie. Zămedma Adamian mai sărgăbla. Obdandit calbătănu? Momentit heli dage hmare bit. Mondit? Kalakidan moshorebit, regionepsa da soplepshi mtskhovrebi, uprosi taobis adamianebistvis Libertisa da Teleklinika Maidogis ertoglivi zalisxmevit, pirlad samedicino momsakhvorebaze khelmisatsdomoba gamartivebulia. Gadagiqebt kardiogrammas, kalbatono tsnevas gagizomalt, saturatsias mobdandit. Ce mobdandit da gaviketot kulevebi shesabamisi. Proiectul Liberty Morietas odată ordonat să introducă mobiluri, magal tehnologiuri clinice bisericile bine odhasamde sopalși. Xutia tasemet adamians upaso sa medicino diagnosticuri culeva chaut arda. Ziri tadi parametre bishemot ma bishemdekt ele medicinis camuk anabit. Ce se va mici specialist abi pacientev distanciura de sau prebian. Culeva bisul moițas odată odată. Aris tanamedrove tehnologie bit, ris shemdegats kvertveba online shesabamisi profili specialisti ekhimi da gavdivart konsultatsias. Saerto zogradi statistikidan avadobis marchenoblebidan gaomdinari, chvens fokusireba gavaketit iset sistemebis shestavlaze, rogorits aris gusizavta sistema, rogorits aris endokrinuli sistemebi da vikat gartvel markerebs da amis soreda amis shemotsmeba khteba. Da sasunki zebis sistema. Qolaze problematuri tavze avadobis marchenoblebis mukhetes Zalian cargi sa scuole ba mogueta am sufciat la urzna obtauza ai zalian cargat ro seriosul atun cinte bat neviani shakriani quella ni cargati or var da coveltis ver va herfet martlat do carieru zali de consultatie da zalian me mo halu de va da didi madu ba gavi getuare gamovazi uteb Proiectul მიმართ მოსახლეობის გამოხმაურება პოზიტიური და ინტერესება კი მზარდია. Დაგეგმილია რომ უფროსი თაობის ადამიანებზე ზრუნვა ახლო მომავალში კიდევ უფრო მასშტაბურ ხასიათს მიიღებს. Libertyში უფროსი თაობის ადამიანებზე ზრუნვა ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია. Ჩვენ ბანკში უკვე რამდენიმე წელია წარმატებით ვახორციელებთ სოციალურ პროექტებს, რომლებიც მორგებულია უფროსი თაობის ადამიანების პირველად საჭიროებებზე. Გეგმავთ რომ მოვიცვათ მთელი საქართველო, საქართველოში არსებული ყველა სოფელი და ესე ვთქვათ მივაწოდოთ პირველად ეს სამედიცინო სერვისი ადგილობრივ მოსახლეობას. Პროექტის ორწლიანი მიმდინარეობა მასში ჩართულობით, იდენტიფიცირებული და შემდგომში გადაჭრილი პრობლემების რაოდენობით ასევე ხარჯ-ეფექტურობის თვალსაზრისით ძალიან ნაყოფიერად ფასდება. Აღმოჩნდა, ეს არის ძალიან ეფექტური, ძალიან საინტერესო იმ თვალსაზრისით, რომ ბევრი პაციენტის გამოკვლევა ხდება ხოლმე და საინტერესო ახსენე იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრი პრობლემა აღმოაჩინეთ მოსახლეობაში, რომელიც თვითონაც ეს შემთხვევაში თვითონაც არ ჰქონდათ ინფორმაცია ამ შესახებ. Ეს არის ძალიან კარგი პილოტი იმისათვის, რომ მომავალში საქართველოში განვითარდეს უფრო აქტიურად ესეთი ხელმისაწვდომი, ხარჯ-ეფექტური პირველადი ჯანდაცვის სისტემა. Libertis პროექტები მდგრად და გრძელვადიან შედეგებზეა ორიენტირებული. Სწორედ ამას მოწმობს ის ფაქტიც, რომ ტელეკლინიკა მაიდოკი გაეროს გლობალური შეთანხმების კორპორაციული პასუხისმგებლობის ჯილდო 2022-ის კონკურსის გამარჯვებული გახდა. Selfie Mobile-ის ობლიგაციებზე ინვესტორების მხრიდან უპრეცედენტო მოთხოვნა დაფიქსირდა, რომ მათ 25%-ით გადააჭარბა მიწოდებას. Მაღალი იყო ასევე საპენსიო სააგენტოს მხრიდან ინტერესიც, რაც ქართულ ფასიან ქაღალდებში აქამდე განხორციელებულ ყველაზე მსხვილ განთავსებაშიც აისახა. Selfie Mobile-ის ობლიგაციები ლარშია დენომინირებული, ვადა 3 წელს შეადგენს, წლიური საპროცენტო განაკვეთი კი 6-იან ტიპს პლუს 3.5%-ია. Ფასიანი ქაღალდი უზრუნველყოფილია კომპანიის უძრავი და მოძრავი ქონებით.
Natausa, 65 milioane lari obligații pe cartul bazarze, obligații pe suadar și samit elit, 100% ganacuete, iar este IPS plus, samit elihuti, rat nici nostru, ca concurentul pe robe și moizide, este resurse. Selfies s-a debut obligații, scantau se va armat ebit ședga, este CBS, este TBC cupis, hutmet liani, armat ebuli de nacopieri, urtier tobi, sertertertim მნიშვნელოვანი milestone-ია. Უშუალოდ ობლიგაციას რაც შეეხება, ინტერესი იყო საკმაოდ მაღალი, 25%-ით oversubscribe და book-ი გქონდა. Ესეთი პრეცედენტებით განებივრებული არა ვართ, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს უშუალოდ კომპანიის მიმართ ინვესტორების მხრიდან ძალიან დიდ ნდობას. Ასეთი წარმატებული განთავსება თავისთავად ადასტურებს იმას, რომ ჩვენი კომპანია არამხოლოდ ფინანსურად არის ჯანსაღი, არამედ ის ამავე გეგმები, რაც ჩვენ აღვაჩინია ინვესტორებისთვის არის მისაღები და გარდა ამისა კომპანიის მართულობის სტრუქტურა, შიდა კონტროლების სქემა, ყველაფერი ეს არის თანამედროვე ევროპული და მსოფლიო სტანდარტების შესაბამისი. ჩვენ რაც გვაქვს გაცხადებული მიზნობრიობა ამ ობლიგაციებით მოზიდული რესურსით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი არის ის, რომ სრულიად მოხმარდება კომპანიის ქსელის განვითარებას და ამ ქსელის განვითარებაში მინდა ასევე ამაყავთ თქვა, რომ კომპანია Selfie Mobile გახლავთ ერთადერთი 5G ლიცენზიის მფლობელი კომპანია, რომლის აქტიური განვითარება გაშლა, გაფართოება და არსებული ქსელის მოდერნიზაციაც უკვე დაწყებულია და აქტიურ ფაზაში გადავა მოზიდული რესურსის აღების შემდგომ. Impact Hub Tbilisi-ის ორგანიზებით სტარტაპ რეაქსელერატორის დემო დღე გამართა, სადაც მონაწილე სტარტაპებმა 12 კვირიანი ინტენსიური მუშაობის შედეგები ინვესტორებსა და სტუმრებს წარუდგინეს. Რეაქსელერატორში 13-მა გუნდმა მიიღო მონაწილეობა, რომელთაც 12 კვირის განმავლობაში აქტიურად იმუშავეს საკუთარი სტარტაპის განვითარებაზე. Სტარტაპ რეაქსელერატორი ერთის მხრივ მიზნად ისახავს ადგილობრივი ტექნოლოგიური სტარტაპების განვითარებას და მათთვის ინვესტიციის მოზიდვის შესაძლებლობის გაზრდას, ხოლო მეორე მხრივ ეს არის შესაძლებლობა ინვესტორებისთვისაც, რომ ადრეულ ეტაპზევე განახორციელონ ინვესტიცია მათთვის საინტერესო მიმართულებებით. Impact Hub Tbilisi-ის სტარტაპ რეაქსელერატორის მეოთხე ნაკადი დავასრულეთ დემო დღით. ღონისძიებამ ძალიან წარმატებით ჩაიარა, ვფიქრობ, ყავდა ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარი და ინვესტორი მოწვეული. ვფიქრობ, რომ საინტერესო კავშირები დამყარდა დემო დღის განმავლობაში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს სამომავლო თანამშრომლობით გაგრძელდება. ზოგადად, რეაქსელერატორს უკვე მეოთხე წელი ავატარებთ, საერთო ჯამში სადღაც 80-ზე მეტი სტარტაპი ყავდა და ვფიქრობ, რომ შედეგები საკმაოდ შთამბეჭდავია, განსაკუთრებით ადრეულ ეტაპზე მყოფი სტარტაპებისთვის, რადგანაც მთლიანობაში რომ შევაჯამოთ, სადღაც 1,000,000 ევროზე მეტი ინვესტიციის და გრანტის აღება მოახერხეს ჩვენმა მონაწილეებმა. ვინაიდან ჩვენ სტარტაპი ვართ და ახლა ვიწყოთ პირველი ნაბიჯების გადადგმას, ჩვენთვის მსგავსი დღეები ძალიან მნიშვნელოვანია. Impact Hub-მა ძალიან ბევრი რაღაც მოგცა და მათ შორის ესეც, ამდენ ინვესტორს ერთ ადგილას შეხვდა, ძალიან რთულია სტარტაპისთვის. აქედან გამომდინარე, ფიქრობ, რომ ზუსტად ეს გვჭირდებოდა სტარტაპს როგორც პირველი ნაბიჯების გადასადგმელად. გარდა იმისა, რომ უაღრესად დიდი ინფორმაცია და ცოდნა მოგვცა თითოეულმა ადამიანმა, მათ იზრუნეს ჩვენს პიროვნულ განვითარებაზეც, რაც მნიშვნელოვანია სტარტაპების განვითარებაში. ამიტომ მათი თითოეული მიდგომა ასპექტი, აბსოლუტურად ყველა ეს დეტალი არის ძალიან კარგად დაორგანიზებული, ძალიან ორგანული მათთვის და უკვე ჩვენთვისაც. ჩვენს ეთერში ახლა რუბრიკის დროა, რომელიც 6 თვის განმავლობაში გავა ეთერში და რომლის ფარგლებშიც კორპორაციული მდგრადობის და მისი მნიშვნელობის შესახებ მოგიყვებით. რუბრიკის მიზანია ხელი შეუწყოს კორპორაციული მდგრადობის შესახებ საზოგადოების ინფორმირებას. ბიზნესის ფუნქციონირება ყველა ქვეყანაში განსხვავებული სამართლებრივი ჩარჩოთი რეგულირდება, თუმცა კანონმდებლობით რეგულირების მიღმა ბიზნესის მორალური და პასუხისმგებლობის მხარე. საზოგადოების ცნობიერების ამაღლებასთან ერთად გაჩნდა ბუნებრივი მოთხოვნა, რომ ბიზნესმა იზრუნოს არა მხოლოდ მოგებაზე, არამედ გააცნობიეროს და პასუხისმგებლობა აიღოს იმ ზეგავლენაზე, რომელსაც ადამიანებსა თუ ბუნებაზე ახდენს. ამ იდეას კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა 1950-იან წლებში ეწოდა, დღეს ტერმინები მცირედ შეცვლილია, მიზნები და მნიშვნელობა კი უფრო ფართო. ეკონომიკ
ბანკური დოვლათის ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი ბიზნესია. ისტორიულად მისი მიზანი მაქსიმალური მოგების მიღწევა იყო და არის, თუმცა დროთა განმავლობაში ეს მიზანი რამდენადმე დაკორექტირდა. ბევრმა ბიზნეს ლიდერმა გააცნობიერა, რომ მათ აქვთ პასუხისმგებლობა. გააკეთონ ის, რაც საუკეთესოა არა მხოლოდ კომპანიისთვის, არამედ ადამიანებისთვის, საზოგადოებისთვის და მთლიანად პლანეტისთვის. ამიდიას კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა, ანუ CSR-ი უწოდეს, რომლის ცალკეული ელემენტები ბიზნეს საქმიანობაში მე-19 საუკუნიდან ჩნდება. თუმცა თვითონ ტერმინი პირველად ამერიკელმა ეკონომისტმა, ფორვარდ ბოუენმა 1953 წელს გამოიყენა. ინდუსტრიული რევოლუციის, ანუ ბიზნესის სწრაფად ზრდა განვითარების ფონზე კიდევ უფრო მეტად გამოიკვეთა კომპანიათა პასუხისმგებლობა ადამიანის უფლებებზე, გარემოზე თუ კლიმატის ცვლილებებზე. დამატებითი სტიმულები CSR-ისთვის უკვე გლობალიზაციის ეპოქამ გააჩინა. გლობალიზაციამ სწორედ ის მოიტანა, რომ კომპანიები, მსხვილი მულტინაციონალური კომპანიები საქმიანობენ მრავალ ქვეყანაში, ყველა ქვეყანაში განსხვავებული კანონმდებლობა. შესაბამისად, ერთი ქვეყანის კანონმდებლობით შეიძლება სულ სხვა სტანდარტები იყოს დაყენებული, სხვა ქვეყანაში განსხვავებული იყოს, ნაკლებად განვითარებული იყოს დაუშვათ სოციალური ან გარემოს დაცვის საკითხებთან დაკავშირებული კანონმდებლობა. ამან გამოიწვია თვითრეგულირების მექანიზმების გააქტიურების აუცილებლობა. კორპორაციული პასუხისმგებლობა სწორედ თვითრეგულირების მექანიზმია. 10 წლეულების განმავლობაში ზოგადი გამოწვევების, საზოგადოების ინტერესებისა და საჭიროებების ცვლილების პარალელურად კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის შინაარსიც და მიზნებიც არა არსობრივად, მაგრამ მაინც შეიცვალა. ცვლილებებია თვითონ ტერმინებშიც. ბოლო პერიოდში უფრო ხშირად გამოიყენება კორპორაციული პასუხისმგებლობა. სოციალურის გარეშე, რადგან ზოგიერთ ენაში სიტყვა სოციალური ავიწროვებს ტერმინის გაგებას და მხოლოდ სოციალური პრობლემებისკენ მიჰყავს იგი. ასევე ხშირად მოისმენთ კორპორაციულ მდგრადობასაც, რაც მდგრადი განვითარებისა და კორპორაციული პასუხისმგებლობის მჭიდრო კავშირზე მიუთითებს. ბოლო ხანებში უკვე შეიმჩნევა ევროკავშირში ესეთი ტენდენცია, რომ ხდება კოდიფიცირება, ანუ კანონმდებლობაში განისაზღვრება გარკვეული ვალდებულებები, რაც უკავშირდება მდგრადობის ცალკეულ ასპექტებს. მაგალითად, მდგრადი განვითარების ანგარიშგება სავალდებულო გახდა ევროკავშირის ფარგლებში მოქმედი უკვე თითქმის ყველა კომპანიისათვის. ახალი დირექტივა, რომელიც ავალდებულებს კომპანიებს მდგრადი განვითარების კუთხით და კორპორაციული პასუხისმგებლობის კუთხით სოციალური და გარემოსდაცვითი რისკების გამოვლენის და მართვის სისტემის აწყობას. როგორც ვხედავთ, CSR-ის კონცეფცია საკმაოდ აქტიურად და დინამიკურად ვითარდება. ფართოვდება მისი მოცვის არეალიც. ის კომპანიათა სტრატეგიის მნიშვნელოვან ნაწილად იქცევა. გარდა ამისა, ყალიბდება საერთაშორისო სტანდარტები და კოდები და CSR-ის ზოგიერთი ასპექტი საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ საკანონმდებლო ჩარჩოს რეგულირების ქვეშ ექცევა. გაეროს სტანდარტი ბიზნეს და ადამიანის უფლების შესახებ იყო ის პირველი საერთაშორისო სტანდარტი, რომელმაც მოახდინა ესე ოფიციალურად კოდიფიცირება აი ამ ვალდებულებისა ბიზნესისა, რომ მათ დაიცვან ადამიანის უფლებები და ეს მათი პასუხისმგებლობაც არის. მართალია, CSR-ი ფართო მასშტაბებით ჯერ კიდევ კეთილ ნებაზე დაფუძნებული ინსტრუმენტია, თუმცა ფაქტია, რომ მასზე ბევრი ეკონომიკური შესაძლებლობაა მიბმული. სწორედ CSR სტრატეგიები განაპირობებს კომპანიათა პოზიციონირებას და მიმზიდველობას მომხმარებელთა, პარტნიორთა თუ ინვესტორთა თვალში. საგანგებოდაა შემუშავებული CSR ინდექსები და რეიტინგები, რომლებშიც ასახულია კომპანიათა საქმიანობის შეფასებები და მიღწევები სოციალურ თუ გარემოსდაცვით საკითხებში. ESG, რაც სოციალური გარემოსდაცვით და მართვის საკითხების გათვალისწინებას გულისხმობს კომპანიის საქმიანობაში, სწორედ იგივეზე საუბრობს, მხოლოდ ინვესტორებისთვის საინტერესო ჭრილში, ანუ ESG უფრო იხმარება იმის აღსანიშნად, თუ როგორ აფასებენ ინვესტორები კომპანიის საქმიანობას. ყველაზე ცნობილი ალბათ არის Dow Jones-ის მდგრადობის ინდექსი, რომელიც კომპანიის საქმიანობას ზომავს არა მარტო ბიზნეს მაჩვენებლების მიხედვით, არამედ ასევე სოციალური გარემოსდაცვითი და მართველობითი კრიტერიუმების მთელი ერთობლიობის მიხედვით. ქართული ბიზნესებისთვის კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობას თუ კორპორაციულ მდგრადობას ჯერჯერობით არანაირი კანონმდებლობა არ არეგულირებს, თუმცა ევროინტეგრაციის გზაზე სწრაფისვლა მოიაზრებს იმას, რომ ქართულმა კომპანიებმა თავიანთი საქმიანობის სტანდარტები შესაბამისობაში მოიყვანონ ევროპულ ბიზნეს საქმიანობასთან.
Ახალ ნახოთ როგორი არის ოფიციალური გაცვლითი კურსი, ჩვენი ეროვნული ვალუტა ყველა ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ვალუტასთან გაუფასურდა. ოფიციალური კურსით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 68 თეთრი ღირს, ევრო 2 ლარი და 91 თეთრი. 1 თურქული ლირის ფასია 9 თეთრი, 100 რუბლის ფასი კი 3 ლარი და 1 თეთრი. აზერბაიჯანული მანათი 1 ლარი და 58 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 6 ლარი და 66 თეთრი. Biznesul Rustavi Orze, amit dasrulebulia, gemșudobebit, hvalamde, tkuen gie darčit Rustavi Orze.